Ევროპის დღეები გრძელდება მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით უკვე მეორე დღეა ორბელიანების მოედანი მოქალაქეების შეკრების ადგილია. დღევანდელი ღონისძიებების მასპინძელი შვედეთია შესაბამისად. ადგილზე მისულ დამთვალიერებელ შესაძლებლობა აქვს შვედურ კულტურას და ტრადიციებს ეზიაროს. გაიმართება შვედი შეფის გუსტავ ლეონჰარდის მასტერკლასი. მასთან ერთად ორბელიანზე მისულ სტუმრებს მასტერ შეფის გამარჯვებული რუსო დაუშული უმასპინძლებს. შვედური დღის ფარგლებში მოწყობილია შვედი ავტორების წიგნების გამოფენა გაყიდვაც. საღამოს კი შვედური ჯგუფი რილტონ ვანერისა და სოფია კარლსონის კონცერტები დაასრულებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ ორი ქვეყნის კულტურა გაეცნო ქართულ საზოგადოებას, გაგვეცვალა ჩვენ კულტურული პროგრამები და კიდევ უფრო მეტად დავახლოვდეთ ევროინტეგრაციის გზაზე. ორბელიანის მოედანი გახდება პატარა შვედეთი. 5 საათიდან მოსულ სტუმრებს ტერიტორიაზე ველოდებით პატარებთან ერთად, იმიტომ რომ სასცენო პროგრამა იქნება სპექტაკლი კარლსონი. ტერიტორიაზე აუცილებლად ისეირნებს პეპი გრძელიწინდა, რომელიც გაერთობს ბავშვებს. შვედეთიდან ყავს სპეციალურად სტუმრები, ესენი არიან გუსტავი, შეფი გუსტავი, რომელიც კულინარიულ მასტერკლასს შემოგთავაზებს. ასევე 7 საათზე იქნება საღამოს კონცერტი, სადაც ასევე შვედი შემსრულებლები, ფოლკ და პოპ შემსრულებლები, რილტონ ვანერი და სოფია კარლსონი წარსდგებიან სტუმრების წინაშე.